Okay, 3 2 1. მოგესალმებით, ჩვენი მეორე სახლი არის ეს, ერთი არის განკითხვის დღე, სადაც ბასრობები ყველგან სამართებლივით ასხამს ზუსტი ჭრილობები ქსოვილში. ეს არის სუბუქი, მოშვებულად, ლაითად, არაფერს არ ბასრავთ, უბრალოდ ბაზრობთ. What? და ესე ვარ და ვარ. დღეს თემა გვაქვს? თემაც არა გვაქვს, ისევ სკროლავთ და ვნახოთ რა, რა და როგორ. აგერ ანუ თემაც გვაქვს, ვიცი რომ რაღაცაზე ლაპარაკი გინდა, კი არ დაგბლოკე ჯიმი, არ ანუ არ დაწერო ხა სტატუსი Facebook-ზე რომ აქ ზოგ-ზოგი ერთები. რა ხელა ტრადიციები გვაქვს ამ იმის ანონიმური წერილების და ხო და ეს მოკლა მარკ ზუკერბერგმა ან ზაკერბერგმა გააჩნია როგორ არის წორი, სადღა არის, ანუ სადღა არის კი არა, ეხლა რო არის ეგრე უნდა, მაგრამ ნუ თქვი თუ არა მივხვდი რომ ტროლები არიან, ბოტები არიან, უცხო სახელს აფარებული ხალხია და არ ვიყავი მართალი, რასაც ვამბობდი. არ ვემიჯინები საკუთარ ნათქვამს. მოდი ჯერ კომენტარებს გადავხედოთ. თან ვცდილობ რაც რელაქსირებულად. აი რაც related შეამომიგდო, ეს ჩემი ლეპტოპი არ არის, სამსახურის ლეპტოპია და ლოგინიც არ მაქვს გაკეთებული, ანუ sign in-ი არა საწოლი, არამედ და შვენიერი პიანინოს მუსიკა რომ დაისვენო, იმუშაო და დაიძინო 24 საათს განმავლობაში, რაც პიანინო და ჩანჩქერი იქნება იქა. რომელსაც არ ვნახავ მე. არამედ ვნახავ რას? ლუკა გეკითხება რომ ჯიმი მარჩე ჩვენ ახსენა ჰიპ-ჰოპიო. თქვენი აზრიო საინტერესო იქნება თანამედროვე ქართულ ჰიპ-ჰოპზეო. შენგან დაიწყებ ჯიმი, მოგისმენია თანამედროვე ჰიპ-ჰოპი. აჰ. მე ის აი შენ გადაცემებით და რაღაც ისეთი, აი თუ ძალიან ყურადღებას მიიპყრობს და ის, ანუ სპეციალისტი არა ვარ და არც ეს. აი თქვა კაეკატა რო ჩაგირთო, მიხვდები რომ კაეკატა. კი, როგორ არის? ო, ვიცი ეს. ახლა იმ მაქსიმეს იმებს, აკნავლებებს და იმას დილალ სუხუმი და ეგეთი, ეგეთი ზოგადები და დიდები და ისეთი. ანუ თქვათ არა ხარ ოკეი ბუმერ, ეგრე არ არის რა, ცოტა აზე ხარ და ხო, ანუ ახლა რა აზრით ვარ და თუ ქართულ მუსიკაში რამე ვითარდება? ხო, მე როკერ ავიყავი ყოველთვის, მაგრამ ნუ დღეს ქართული ჰიპ-ჰოპი უფრო ყოველ შემთხვევაში რაღაც ხნის განმავლობაში უფრო წინმავალი იყო, უფრო სწრაფად ვითარდებოდა და აგერ კაეკატა ვახსენე, ყოველზერზე არ შემილი არ ვახსენო ტკივილი, რომელიც დაგვიტოვა კაზი ჯაზის წასვლა, იმიტომ რომ ბევრი არა აქვს გაკეთებული, მაგრამ რაცაა გაკეთებული ძალიან კარგი არის და დარჩება კიდე და რა ვიცი. მოგეთ кайა ქართული ჰიპ-ჰოპი. ბასიანში გაცნობის ფენ არტ გვჭირდებაო. ერთი უნდა გადავიღოთ ვიდეო, წინაზე ვიხუმრეთ რომ ჯიმი და შენ საიდან ისნობთ ერთმანეთსა და ნუ ხუმრობის არსი იყო რომ ბასიანში გადახსნილი ჯიმი კუთხეში ეგდა და ეგდო, ნუ ხო და ესე აკეთებდა, იმიტომ რომ რაღაც არ ვიცი, კეტამინს აყრიდა ვიღაცა თავზე ზევიდან და თოვდა. თოვდა. აი ეს არის კაბუს სიმღერა, ჰეროინი თოს. კი, კი. ოღონდ არ არის, რა კარგია ჰეროინი თოს კი არა, რა ცუდია ჰეროინი თოს. ორივენაირად შეიძლება გაიგო. რეპერები ხო იმაზეც ამბობენ ხოლმე ხანდახარ რომ რამდენად კარგ ნარკოტიკს მოიხმარენ და როგორ და ან შეიძლება ვიღაცამ დაწეროს რომ თოდა, მაგრამ სულ არ ძიო და თეთრი ციდან თოვლის ნაცვლად ჰეროინი ძიო და ტერეტერეტერე, მაგრამ არა, იქ არის რომ ცუდია რომ თოვსო. იცი რა არის, გურამი გვაკითხება რომ ეს თქვენი კვაზი პოდკასტები კაიაო, მაგრამ ხო არ გაითვალისწინებდი სტუმრების მოყვანასაცო, ოღონდ ვინც თქვენ გევასებოთ და მაგაზე ვფიქრობთ, მაგრამ ჯერჯერ მე ვარ წინა ამდაგი უფრო, ჯიმი უფრო მომხრე არის და სხვები ვინც აქ ვარ ჩართული უფრო მომხრეებიან, უფრო იმიტომ რომ ვცდილობ რომ ეს ფორმატი დავალაგოთ, ვიცოდეთ როდის რას ვაკეთებთ და რა რაღაცა თავისუფლება შევინარჩუნოთ, მაგრამ ამავე დროს სტრუქტურაც გქონდეს. სუბუქ პოდკასტში უფრო მოსულა, მაგრამ ამ წუთას პრობლემაა რომ აი ეს ჯიმი ზუმით არის, მე აქავარ, ხანის აჩქარდება, ხან შენელდება და აი რაღაცა მაგის დამენეჯერება რთულია. აი თქო მე ორი ფანჯარა უნდა გქონდეს ზუმის, რა როგორ. თუმცა ანუ იდეა ცუდი არ არის და რაღაც დროს ვიზამთ, რა სავარაუდოდ სექტემბრიდან სხვანაირად მოვიხოდებით და ანუ იგივე ვიქნებით რაც ავართ, მაგრამ გვექნება საშუალება რომ ზოგჯერ ვიღაცა სტუმარით ჩართოთ. რატომაც არა. ეგ იყო ჩვენი კომენტარების სათქმელი, ანუ მარი გამოეხმაურა რომ ქართველი ექიმებთან დაკავშირებით რა გვეშველებაო? გვეშველება რამეო? ხო და იქ ხო ბევრი კარგი, ვინც არის კარგი, მიიღავთო, ხო? ხო, ეგეც არის. აი ეგრია კაბა, ხო ეს.
ჩვენ რა ვქნათ? კარგი, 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 კარგი ექიმები, ისეთი მაღალი მოთხოვნით სარგებლობს, იმიტომ რომ ექიმის პროფესიის დაუფლებას ვიცით ჩვენ, რომ როგორი შესაძლებლობები უნდა, ინტელექტუალური, ხშირ შემთხვევაში მატერიალურიც და დრო, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, ანუ არა ექიმიდან ექიმობამდე არის რავი 10 წელი და შეიძლება მეტი და თუმცა გამზადებულ ტიპს რო დაითრევ, უნებრივია კაია. აკეთ ერთი ორი სადაც გვაქვს კომპლიმენტიც, რაპრაპრასი მშვენიერი ხალხი ხართო და მადლობა, შენ კიდევ უფრო მშვენიერი ხარ და ეხლა თვალში მომხვდა აქ ჯიმი, არ ვიცი ხედავ თუ არა შენ პატარა ეკრანზე გადაცემა კაცების გვერდზე YouTube-ზე თავისი თქნა რომ ეთყობა ჩვენთან და ხედავ ჩემ მეგობარ ჭიასკი გიორგი კობახიძეს, რომელიც ნუ მეგობარი ისე კი არ თქვი, ახლო მეგობარია ჩემი. ეხლა და მაინტერესა მაგას მეტი ნახო აქ თუ მე რო ვიყავი სტუმრად და არ მინდა ნახო, იმიტომ რომ რო წავაგო ამბიციებით მე მომიწეს რომ შევარდე Facebook-ზე და ერთმა დაიფაროს რომ რამე ისე არ იყოს რომ არ მომი. აი ხავ ნახავ რა, აი ხავ ნახავ და მზად ვარ რომ შევხედო. 70 გრამი კრისტი. არა, არა, არა. 19 მომისთვის არ გადაგიხდი. იგრძელი განსხვავება. გადი აქედან. უი მე, აგარ შეამ შენივრად ზისი 91676 რამდენი აქ შენ თანამე ინახეს პარტნიორს და სადა ვარ აქ? მე მეგობარს. სადა ხა? აი რა რამრჭიდა ხა რატო შემოვედი აქა, ხომ და ისავქნა ვეძებო, აი კაი კაცებში შევალ აქა. აქ არის 91 დავამრგვალოთ და ხო არ ღელავ? კი, ვღელავ რა, იმ კაცის ბედი აღელვებს. აი თუ გაჯობა. აი თუ მაჯობა. არ გაახარებ ხო ვიცი? არ გავახარებ. მაჯობა. მაჯობა. თან უფრო ახალია ჩემს მე. არა. ნუ ერთი რიგის არი ნიკო რა, ეს მოდი მათემატიკაში. იმის მეტია. ჭიასი მეტია. მაგრამ მოდი ასე ვთქვათ, თუ ვინმე მაჯობებს? კლაკნილი დაახლოებით თითქმის ტოლ. თუ ვინმე მაჯობებს, ეს ჩემი ჭია იყოს. რა, ვიღაც შეიძლება უცნობი იყოს. აბა რა კაცო, რატო თქვი გული გამისკრება და არ ვიცოცხლებ თქო, არ ვიცი. ხო და თემა არა გვაქვს, მაგრამ ჯიმის დაუგროვდა სათქმელი, როდესაც ინტერნეტით გავრცელდა ვიდეო იმასთან დაკავშირებით, რომ ვიღაც ტიპმა წაიღო უთავალავი, უამრავი პლასმასის ბოთლი. ბევრი სავსე. ბევრი რამით უცნაური ამბავია, იცინი. თვითონვე გადაიღო როგორ ყრის ამ ყველაფერს მდინარეში და თან აშკარად ეტყობა, რომ არის გახარებული. რაზნაირად უსწორდება იმას, რასაც აკეთებს და რა. მე გავრცელდა რომ ეს კაცი დაჯარიმდაო, საცოდავი 2000 ლარი თუ რაღაცით, ანუ არ 3500-იო, 3500-ან სრულიად არასაკმარისი და ეხა გვაქვს 9:30 წინ დადებული ნიუსი ჩვენთან, რომ დაკავებულიაო. დაკავებულია, იმიტომ რომ აქ კიდე რაღაც სხვა მუხლიც ირღვევა და ის ერთლამდე პატიმრობას ითვალისწინებს. ან გამოსასწორებელი სამუშაოთი ხა, არავის ციხეში ჩასმა მე არ მინდა, მაგრამ გამოასწოროს რაც კი არის. რა, ერთი ეს ერთი რაც ეს უბრალოდ არისო, აი ბოდიშთან ნაგავი გადაყარა. რაც ასევე საშინელება, ეგ არისო. რაღაც აქციას გავდა, აი რაღაც დადგმულს გავდა. ხო ეს ის რომ რაღაც ესეთი აღტკინებით აკეთებს ამას სიხარულით და გამომწვევად და იღებენ. აი ეამაყება, ანუ ის კი არა რომ ჩუმად სადღაც მოყუჩებულად გადაყარა, ხო? ამას არ აგავს ეს ამბავი. აი რაღაცნაირად ესეთი ის მოაწყო. ბოთლებსაც რო დააკვირდე, ეს არ არის სუფთა ბოთლები, თითქოს ესე იგი სპეციალურად აგროვაო. ერთი ხანობა ისიც ვიფიქრე, რაღაცნაირად გადაბმული ხო არ არის რომ ამ სახელმწიფო ორგანოების ყურადღება გამოსცადოს და სიტყვაზე ეს ნაგავი აქციაა ხო ერთგვარი რომ აი ნახე მე ისევ დაიჭიროს და მოაგროვოს, მაგრამ არ აი რაღაცას აკეთებს. ჩვენ ახლა წეღან ვიხუმრე ხო ამ ანონიმების წერის და ეს ბევრი ცუდი ტრადიცია გვაქვს ახლა უცბად მტყარზე რაღაცებს რო წერდი უცბად აი ეს გამახსენდა რომ აი ეს დასკრინშოტებული მქონდა. აი 1880 წლის ის დროების ის არის, ნომერი არის და ესეთი ცნობა არის. პოლიციის გადაწყვეტილებით ქუჩა-ქუჩა მოწანწალე ძაღლებს ხოცავენ და მტყარში ყრიან. გუშინ ავლაბრის ხიდის ქვემოთ 12-იოდე დასიებული ძაღლი დაჰქონდა მორევს. უი მე. თუ ნავებით არ გაწმინდეს ეს მორევი წყლის მიმდინარეობას ვერ მიხვებიან. ისინი და მოკლედ დალპებიან და მდინარეს გააბინძურებენ და სპეციალური ადგილები იყო გამოყოფილი ამ მდინარეში ამ ნაგვის გადასაყრელად და ასე შემდეგ და ეს დღემდე გრძელდება. აი ეს უბედურება, ყარი გაზაფხულზე რო ადიდდება ხოლმე, ხედავთ რა მოა. მდინარის ყველა მდინარის კალაპოტი არის რაიონებში.
ქცეული ნაგავსახრელებად. აი ეს სამწუხაროდ ეს ასი არის, ხო? ჩვენ არა გვაქვს აი 21 საუკუნეში და დიდი კულტურის ქვეყანა და თავი მოგვაქვს, მაგრამ არა გვაქვს მოწესრიგებული ეს ნაგვის ნარჩენების უტილიზაციის ამბავი და კანალიზაცია ახლა ჩვენი მსმენელიც და ჩვენც და ყველას გვაქვს შეხება, ხო? ნახევარი საქართველო არ არის დაქსელილი, ხო? წყალი არ მიდის კანალიზაციაში. რაზე ვლაპარაკ? მაგრამ აი ესე გამომწვევათ ადამიანი აპკეთებდეს და ესე ეპყრობოდეს ბუნებას, თან ეს ხო ვიცით რაც არის ეს ეს პოლიეთილენი. თან უცნაური ის არის რო უყურებ რა. რაღა იცი რა საშინელებას ვაუბ, მაგრამ ზოგი იღებს ვიდეოს რო ძაღლს ესვრის კისტისტობს და იმ ბოროტებაზე რო იმას ტკივა кайფობს და მიუხედავად იმისა რომ ჩემი აზრით ეგ დასაჭერია, მესმის საიდან მოდიან, ანუ რაღაცნაირი ბოროტება რო ცოცხალ არსებას ატკენ და ანუ მესმის რა კი არ მიგძვნია ეგ, ამარა ხვდები რა кайფია რო ტიპი არის სადისტი და ეს რაზე кайფობს, ანუ რა არის ეს? ხო, არო. რა რა უხარია? აი, ვაფშე გაუგებარი, ანუ მარტო ის კერო, ეს რა თქმა უნდა, რა ხდება? რა ხდება? რა რა? აი, საშინელება, თუ კი ვინმე სერიოზული განკითხვის ღირსი არის, რავი, აი ესეთი ქცევა, ხო? და მოდი მოწოდები დავასრულოთ ჩვენ ახლა მცირე სუბუქი განკითხვა გქონდა ლაითი თუ შეიძლება არ გადაყაროთ ეს არ გააკეთოთ ძალიან კაი მოწოდება იმიტომ რომ ხო ეს არ ვიცი რა მოწოდება მე არა რა რა ვიცი არ ამგონია ერთი ადამიანიც იყოს დედამიწის ზურგზე ვინც გამზადებული იყო ახლა ეგეთი რაღაცის გასაკეთებლად და მე შევაჩერო რა თქმა უნდა, არ მგონია რომ მოწოდება იმუშავებს, უბრალოდ სასაცილო იყო, რომ გიწოდეთ, რომ არქნათო. ნიკო უყურე რა კავშირი, რა ლინკი. რონალდუმ რო კოკაკოლა გადა, რონალდუს. რონალდუსთან თანამოაზრე არის. და ამ ფორმით მოიშურა. სტაროპრომენ მარა დაუშავა თუ კიდე იქ რა, პეპსისაც ხედავან, არ არის მარტო. ორივეს შვება. ვერანაირად ვერ გავა. ვერა, მეც კი ვერ გავაპრავებ. ანუ ხო ვერ გავაპრავებთ. ძალიან იმედია რომ გაასუფთავებინებენ, სათითაოდ ამოაღებინებენ იმ ბოთლებს რაც ჩავა. კი და არა, რაღაც პროცესი შედგება და გავიგებთ რა უნდა. ხო, იქნება რა. დემოკრატი ყოფილა ბუნის. ხო, იქნებოდა კი. კაი, დავიშალეთ ახლა სანამ იცი ახლა არა უშავს ნიომა დაუბერე, იმიტომ რომ მე დარწმუნებული ვიყავი რომ ჩაწერის ბოლოს ვიქნებოდი სველი უბრალოდ უფლიანი პიროვნება რომელიც ზის და რაცებზე ლაპარაკობს. თან ხო იცი ჩვენი ვიზაჟისტი ახლა იქ არის მშობულებაში, ან რადიოს ვიზაჟისტი ვინც ეკყავს და იმდენად კარგად არა მაქვს გაკეთებული მაკიაჟი როგორც სხვა დროს არის. შიოს ვერანდობ არა მაკიაჟი. შიოს ვერანდობ მაკიაჟი, იმიტომ რომ ერთი ის აქვს ყველასთვის და იქნება რაღაც. ისე კაიდია შიომ გაგვიკეთოს მაკიაჟი და მე ალბათ უმაგრები არიან გაგვარჩიონ ვინ ჯიმია და ვინ ნიკო. იცი რა, ის ესეთი ოხერია შიო, რომ მაგასაც კარგად გააკეთებს, ნიჭიერია. ისწავლის, რაღაც YouTube-ზე ტუტორიალს ნახავს და მე აღმოჩნდება, რომ მე ხო იცი, შიომ როგორიც ის ხოლმე, რომ მოდის და უცებ ჩართული როარ, რაღაცებს რო ყვება, რომ იცი, ვინ არის მთავარი მემაკიაჟე, ვიღაცას დადაგზააკეთებს. სარა ლევანდოვსკი, მაგრამ არა, მასზე უფრო მაგარი აღმოვაჩინე, ვიღაცა ექვთიმე საროიანი, რომელიც უცნაურია, თან სომხური გვარი აქვს, თან ქართული სახელი და თან სიამდვილეში არის ბელგიელი და შიო მოვიდა და არიცის რა ზე ლაპარაკობ და რატო არის მაგაზე ლაპარაკი და ვერც გაიგებს ვერასდროს. კარგად იყავით, შემდეგ ვიამთ.